ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. აქტუალური სამართლებრივი საკითხების ანალიზი, პრობლემები და მათი გადაჭრის გზები. გვისმინეთ რადიო კომერსანტის ეთერში, FM 95.5. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს ოთხშაბათია და ვხვდებით ერთმანეთს გადაცემაში ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ხელშეკრულებები, რისკები და გარანტიები. დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ადვოკატი ჯალაღონია. მადლობა ანა პირველ რიგში სტუმრობისთვის. მოდი სანამ შენთან შეკითხვით გადმოვიდოდე, მანამ მარტივად, ასე ვთქვათ, საზოგადოებისათვის გასაგებენაზე ავხსნი რა არის ხელშეკრულება, არა იურიდიული ტერმინოლოგიით. ეს არის შეთანხმება ორ ან მეტ პირს შორის, რომელიც ასახავს მათ ნებას. და ამ ხელშეკრულებების გაფორმების დროს ძალიან მნიშვნელოვანია სწორად იქნას გადმოცემული ის რეალური პირობები, რაც მათ სურთ რომ იყოს დაფიქსირებული ამ ხელშეკრულებებში, ანუ რეალურად რაზეც თანხმდებიან ეს ადამიანები და ასევე მნიშვნელოვანია რომ რისკები სწორად იყოს გააზრებული, გაწერილი და დაცული. სწორედ ამიტომ არის ასე ვთქვათ კარგი რომ ხელშეკრულებების გაფორმების დროს მხარეებმა დაინტერესებულმა პირმა მიმართოს პროფესიონალს, მათ შორის ადვოკატს და მისი დახმარებით შეადგინოს ხელშეკრულება, რადგან თავიდან აერიდოს შემდგომში რაიმე გართულება. ხშირ შემთხვევაში ხელშეკრულებებს არ მოჰყვებათ გართულება, არა იმიტომ რომ ხელშეკრულება სწორად არის შედგენილი, არამედ იმიტომ რომ რეალურად მხარეებს შორის არ იწყება დავა და არ იქნება სადავო ვითარება, მაგრამ თუ მხარეთა შორის დავა წარმოიქმნა, აი მერე დგება უკვე ხელშეკრულების საკითხი, თუ რამდენად სწორად არის ის შედგენილი და რამდენად მნიშვნელოვანი იქნებოდა ის, რომ პროფესიონალის მიერ ყოფილიყო შედგენილი. ძალიან ხშირია, უბრალოდ მარტივად ხელმისაწვდომია ეგრეთ წოდებული შაბლონური ხელშეკრულებები ინტერნეტის საშუალებით. რამდენად დაცულია ამ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც ამ ინტერნეტით მოძიებული ხელშეკრულებაზე ააგებს, ასე ვთქვათ, თავის შეთანხმებას და გააფორმებს მხარესთან. მოგესალმებით მარიკა კიდევ ერთხელ, მოგესალმებით მსმენელს. მადლობა თემის შერჩევისთვის, იმიტომ რომ თემა აქტუალური იქიდან გამომდინარე, რომ არასწორად ხდება აღქმა ხელშეკრულების არსის და მისი მნიშვნელობის და ძალიან დიდი წილი იმ დავებისა, იმ გაპრობლემებული ურთიერთობებისა, სწორედ ეფუძნება იმას, რომ ხელშეკრულება არ არის სწორად და თავის დროზე შედგენილი. პირველ რიგში მინდა განვმარტო ჩვენი მსმენელისთვის, რომ ხელშეკრულება არის მათი სადაზღვო ფურცელი ფაქტობრივად, ეს არის ის დოკუმენტი, რომელმაც უნდა უზრუნველყოს შემდეგში ურთიერთობაში წარმოშობილი დავების დარეგულირება სასამართლომდე. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია, როდესაც სწორად და პროფესიონალი აღდგეს ხელშეკრულებას და ხელშეკრულება არ არის უბრალოდ ინტერნეტიდან ჩამოტვირთული შაბლონური დოკუმენტი, ჩვენ შეგვიძლია გავთვალოთ ძალიან ბევრი რისკ ფაქტორები, რომელიც შეიძლება ამ ურთიერთობაში წარმოიშვას. გავთვალოთ ის მექანიზმები და რეაგირების პროცედურები, რომელიც შეიძლება ამ პრობლემის შემდეგ მოყვას. რაც პირველ რიგში ამარტივებს რეაგირების შესაძლებლობას ამა თუ იმ პრობლემაზე, ამავე დროს ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ დაიზოგოს დრო, სახსრები და მოიძებნოს ორივე მხარესთვის მისაღები გამოსავალი ამა თუ იმ პრობლემიდან. რა არის შაბლონური ხელშეკრულება, ხო, როგორ გვმარტოთ? ეს არის სტანდარტული მუხლი, რომელიც ერგება აბსოლუტურად ყველა სიტუაციაში, შესაბამისად არ გულისხმობს არანაირ მიდგომას კონკრეტულ ინდივიდუალურ პირების მიმართ, მათი პრობლემების მიმართ, მათი პირების, ანუ აქ მთავარია გაიმიჯროს. ხელშეკრულება ერთი და იგივე შემთხვევა არ არსებობს, როგორც ერთი და იგივე ფიზიკური პირი არ არსებობს, ასევე არ არსებობს ერთი და იგივე იურიდიული პირი. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ სწორად დაიწეროს, ვის და ვის შორის ხდება ხელშეკრულების გაფორმება, რამდენად ერთ ასე ვთქვათ სოციალურ სტატუსზე არიან ეს პირები, ერთ სამართლებრივ სტატუსზე არიან ეს პირები, ამ შემთხვევაში ვის მეტი ვალდებულება აქვს, ვის ნაკლები ვალდებულება აქვს, ვის რა რისკ ფაქტორები აქვს ურთიერთობის შემდეგ განვითარების დროს. ამიტომ უნდა გაითვალოს, რომ როგორც ხელშეკრულება რა არის, არა მარტო ის რომ ფაქტი და გარიგება შედგა, არამედ თუ გარიგების შედგომის შემდეგ წარმოიშვა რაღაცა დავა, როგორ რეაგირებს. ეს ეხება ვადებს, ეს ეხება ასე ვთქვათ ზიანის ანაზღაურების შესაძლებლობებს, ძალიან ბევრ პუნქტს, რომელიც უნდა გაითვალოს თავიდან. დავის გადაწყვეტის მექანიზმებს
და ასე შემდეგ. იმიტომ ჩვენ როცა ვადგენთ ხელშეკრულებას, უპირველესად რა ხდება? როგორ იწყება ხელშეკრულების, ესე ვთქვათ, გაფორმება იწყება მხარეების შესწავლით. ჩვენ ვსწავლობთ რამდენად შესაძლებელია, როგორი სახის პრობლემა შეიძლება წარმოიშვას ამ ურთიერთობაში. გრის ფაქტორების გათვლა ხდება რამოდენიმე კრიტერიუმების მიხედვით. პირველი, ვინ არიან კონტრაგენტები, ანუ ვინ არიან ის პირები, ვინც დებენ ხელშეკრულებას, რა ტიპის ურთიერთობას არეგულირებს ეს ხელშეკრულება და რა ტიპის შესაძლებელი რისკ ფაქტორები არსებობს, როგორც მხარეებს შორის, ასევე იმ გარემოს გათვალისწინებით, რომელშიც იდება ეს ხელშეკრულება. ანუ არის ძალიან ვრცელია ჩამონათვალი იმ ასე ვთქვათ, გარემოებების, რომელიც უნდა გაითვალოს, რომ სწორი და სადაზღვევო პოტენციალის მქონე ხელშეკრულება დაიდოს. იმიტომ რომ ეს საგანგებოდ ვიხმარე სიტყვა სადაზღვევო, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იგულისხმება იმას, რომ არა სტანდარტულ სადაზღვევო პაკეტს, არამედ იმას, რომ დაზღვევის მექანიზმები უნდა ჩაიდოს ხელშეკრულებაში, რომ ვალდებულება შესრულდეს. რისკების დაზღვევის იმისათვის, რომ ერთის მხრივ ვალდებულება შესრულდეს და მეორეს მხრივ თუ კი დავა დაიწყება, მარტივად, ასე ვთქვათ, მისაღწევი იყოს მიზანი და რისკები იყოს დაცული კონკრეტული პირების. აი მაგალითად რომ გადავიდეთ და განვიხილოთ თუნდაც უძრავი ქონების ნასყიდობის ხელშეკრულება, რომელიც საკმაოდ ასე ვთქვათ ხშირად გამოყენებადი ხელშეკრულებაა და რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, ვინაიდან არაერთი უძრავი ქონების ნასყიდობის ხელშეკრულებების გაფორმება ხდება და განსხვავებულია რისკები, უკვე აშენებულ მშენებარე, ანუ სხვადასხვა ტიპის ვითარებაში და გარემოებაში კიდევ სხვა რისკები უნდა დაისხოს, თუნდაც იგივე ერთი და იგივე შინაარსის მქონე ხელშეკრულებებში. ზოგადად რომ ავხსნათ, რა არის ეს უძრავი ქონების ნასყიდობის ხელშეკრულება და რა ნიუანსები უნდა იყოს გათვალისწინებული. ერთ-ერთი ყველაზე როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ფორმა ნასყიდობის ხელშეკრულება, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ფორმალ სავალდებულო არის უძრავი ქონების დასაქმების შემთხვევაში უნდა დაიდოს ხელშეკრულება და უნდა გაფორმდეს. შემდეგ უნდა მოხდეს რეესჩერის რეგისტრირება. აქ რა არის მთავარი პრობლემა? ის არის, რომ უნდა გაიმიჯნოს პირველ რიგში, როგორი ტიპის უძრავი ქონების შეძენა ხდება და შემდეგ როგორ ხდება, ანუ რა ფორმით ხდება შეძენა. პირველ რიგში როგორი ტიპი, ანუ ეს არის უკვე მშენებარე ბინაზეა საუბარი თუ უკვე აშენებულზეა. ამ შემთხვევაში გადავდივართ მეორე ეტაპზე, როდესაც პირველში გავმიჯნავთ როგორი ტიპის უძრავი ქონებას ვყიდულობთ, შემდეგ როგორი ფორმით ვყიდულობთ, ანუ ვყიდულობთ ერთიანი გადახდით თუ განმადებით ხდება გადახდა. აქ არის რამოდენიმე ნიუანსი, რომელიც უნდა იქნეს გათვალისწინებული. დავიწყოთ სტანდარტულად მაგალითისთვის, ავიღოთ შემთხვევა, როდესაც ხდება აუცილებლობა არის განმადებით ნასყიდობის მაგალითისთვის. აქ არის კიდევ ორი გარემოება, რომელიც გავითვალისწინოთ ძალიან მინდა თავიდან ვიაღვნიშნო, რომ ძალიან ხშირად ხდება შეცდომაში შეყვანა, ვერ მიჯნავენ ერთმანეთისგან без ხელშეკრულებასა და წინარე ხელშეკრულებას და ვერ მიჯნავენ მათ ფუნქციურ დანიშნულებას და სამართლებრივ შედეგებს, რომელიც ამას მოყვება. და მინდა გავიმარტო, რომ ორივე ხელშეკრულება არის ნასყიდობის მთავარ ხელშეკრულებამდე დადებადი ხელშეკრულება, თუმცა რა არის განსხვავება? без ხელშეკრულების დადების შემთხვევაში ხდება როგორი ფორმით, ანუ წინასწარ ხდება რაღაცა მცირე თანხის გადახდა და თუ ვერ შედგება თავარი ხელშეკრულება, ამ შემთხვევაში ხდება ან ორმაგიოდენობით თანხის დაბრუნება, ან გარკვეული ვალდებულებები იწერება, რომელიც ხდება ასე ვთქვათ ანაზღაურებადი ხელშეკრულება თუ ვერ შედგა ეს შემთხვევაში. მაგრამ без ხელშეკრულება არ წარმოშობს გარკვეულ ვალდებულებას, ანუ არ ქმნის შეზღუდვას, რომელიც გულისხმობს ამ უძრავი ქონების სხვა პირზე გაყიდვისას. რასაც აკეთებს წინარე ხელშეკრულება. წინარე ხელშეკრულების გაფორმების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ შეზღუდვა ვალდებულების ნაწილში, სადაც მეპატრონი, რომელმაც გააფორმა წინარე ხელშეკრულება, ვეღარ გაყიდის ამ უძრავ ქონებას სხვა პირზე. ანუ უკვე წარმოიქმნა საგარანტიო ფორმები შემსყიდველისთვის, თუ წინარე ხელშეკრულება იდება გარკვეული პირობით, რომ ერთ თვეში გადაიხდის სრულ თანხას, ან გააკეთებს რემონტს და მერე დაასრულებს გადახდას, ეს წინარე ხელშეკრულება ქმნის გარანტიას ორივე მხარისათვის, რომ აი ამ ვადის გასვლამდე ეს უძრავი ქონება მესამე პირზე გაყიდული არ იქნება. ანუ უკვე სამართლებრივადაც და ფუნქციურად განსაკუთრებით მეტი შესაძლებლობები აქვს წინარე ხელშეკრულებას. თუმცა ეს არ არის მხოლოდ ერთი ფუნქცია, ძალიან ბევრი შესაძლებელია კონდიციონის ანაზღაურების. ძალიან ბევრი, უბრალოდ თავარი გამიჯვნა და გამეკეთებია ერთად. კი, ამაზე გავაგრძელოთ საუბარი, რადიო კომერსანტის ეთერში რეკლამის დროა და რეკლამის შემდგომ ასევე ზიანზეც ვისაუბროთ. ადვოკატის საათი, მარიკა არევაძესთან ერთად. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ჩემოტვირთე App Store-დან Radio Tuner და უსმინე რადიო კომერსანტს iPhone-ის აპლიკაციით. რეკლამა რადიო კომერსანტზე.
ყოველ ორშაბათს 11 საათსა და 15 წუთზე. რადიო კომერსანტის და გარემოს დაცვითი ინფორმაციის და განათლების ცენტრის რუბრიკა მწვანე ბიზნესი. ყოველ სამუშაო დღეს დილის ეთერის სპონსორია ფინკა ბანკი. გახსენი დეპოზიტი და მიიღე ყველაზე მაღალი სარგებელი. ადვოკატის საათი მარიკა არევაძესთან ერთად. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ზიანის კუთხითაც რომ გავაგზავნოთ, რა განსხვავება აღნიშნულ ხელშეკრულებებს შორის, ანუ без ხელშეკრულებასა და წინარე ნასყიდობის ხელშეკრულებას შორის. როგორც წესი, без ხელშეკრულება ნაკლებად გულისხმობს დამატებით ზიანის ანაზღაურების შესაძლებლობას, ეს ეხება ორმაგოდენობას, რომელიც იყო без თანხაზე მეტი. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, ამით შემოიფარგლება, როცა წინარე ხელშეკრულების შემთხვევაში ბილე გაიწეროს დამატებით ზიანის ანაზღაურების შესაძლებლობები ინდივიდუალური შემთხვევიდან გამომდინარე. ამიტომ წინარე ხელშეკრულება კიდევ ერთი საუკეთესო საშუალებაა. კიდევ ერთი რაც მინდა წინარე ხელშეკრულების ნაწილში აღვნიშნო, რომ წინარე ძალიან კარგი ფორმა არის, როდესაც ხდება მშენებარე ბინის ყიდვა. ძალიან ხშირად რეკომენდაციას ვაძლევთ ჩვენ, რომ არ მოხდეს მთავარი ხელშეკრულების დადება და გაფორმდეს წინარე ხელშეკრულების ფორმა, რაც ორივე მხარის გარანტიას იძლევა. ერთის მხრივ მშენებელი დარწმუნებულია, რომ მას ყავს მყიდველი, რომელიც ამ გარკვეულ ქონებას შეისყიდის და ასევე მყიდველი დარწმუნებულია, რომ ის მთავარ თანხას გადაიხდის გარკვეულ ეტაპამდე მშენებლობის დასრულების შემდეგ. იმიტომ რომ აქ არსებობს რისკები, როდესაც საწყის ეტაპზე ხდება საკუთრების შეძენა, ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული საკუთრების ფორმები და საერთოდ არ არსებობს საკუთრება, ამიტომ ძალიან ბევრი, ასე რომ ვთქვათ, არაკეთილი ინდიციერი მშენებელი იყენებს ამ ფორმას, როცა ხდება ფაქტობრივად სრული თანხის გადახდა ბინის ღირებულების იმ ეტაპზე, როცა ბინა ჯერჯერობით ფაქტობრივად არ არსებობს. აქედან გამომდინარე ძალიან ხშირად ვწევთ რეკომენდაციას, რომ მაგალითისთვის ვამბობ, არ მოხდეს სრული თანხის გადახდა, სანამ არ აშენდება რაღაც სართულების რაოდენობა კორპუსი თუნდაც. ანუ ეს არის მინიმალური ზღვარი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია რეკომენდაცია გავცეთ, რომ აქამდე არ იქნეს გადახდილი უძრავი ქონების სრული საფასური. ეს საშუალებაც გვაძლევს წინარე ხელშეკრულება. აქედან გამომდინარე, ეს არის კარგი მექანიზმი, რომელიც გულისხმობს ორივე მხარის ინტერესის გათვალისწინებას. რომ დავუბრუნდეთ უშუალოდ უძრავი ქონების ნასყიდობის ხელშეკრულების შინაარსს და იმ ასე ვთქვათ ნიუანსებს, რაც შეგვიძლია ვურჩიოთ მსმენელს, რომ გაითვალისწინონ თუ კი ამ ტიპის ხელშეკრულებას გააფორმებენ. პირველი ალბათ უნდა აღინიშნოს ისიც, რომ არსებობს უკვე საკონსტიტუციო სამართლოს ასე ვთქვათ რეკომენდაცია, სადაც არის მითითებული, რომ სანამ მოხდება თავარი გენერალური ხელშეკრულების გაფორმება, მხარეებმა უნდა მოიძიონ თუ არ არსებობს დავა კონკრეტულ უძრავქონებასთან დაკავშირებით. ეს ერთ-ერთი პრევენციული ზომა არის იმისათვის, რომ არ მოხდეს სადავო ქონების შეძენა. თუმცა აქ მე მინდა აღვნიშნო რა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის ნაწილი, სადაც უკვე უნდა გაიწეროს უძრავი ქონების დეტალები, აღწერილობითი ნაწილი. იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევები, როდესაც ხდება მაგალითად თანახსაკუთრების შეძენა, წილობრივი ნაწილის შეძენა, აქ მნიშვნელოვანია გაიმიჯნოს რას ყიდულობს კონკრეტული პირი, რომ არ შეიქმნას დავის საგანის სადავო არ გახდეს დავის საგანი. იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში, როდესაც არასრულად, არასწორად წერია, ეს მეტწილად ეხება უფრო ძველ ნაგებობებს, სადაც არის თანახსაკუთრების საერთო ფორმა და გამიჯვნის ნაწილი ხდება პრობლემატური. თუმცა ისევ ამბობ, რომ ჩვენი რეკომენდაცია და ზოგადად პრაქტიკა გულისხმობს, რომ აუცილებლად უნდა გაიმიჯნოს ნახაზებით უძრავი ქონება და შემდეგ მოხდეს ამის ყიდვა. ისევ ის კიდევ ერთხელ ხაზულს ვამ, როდესაც შაბლონურ ხელშეკრულებას იყენებენ, ყიდულობენ წილობრივ ნაწილს, არ მოდიან იურისთან და ყიდულობენ წილობრივ ნაწილს თანასაკუთრებაში, შემდეგ ხდებათ პრობლემური როგორც ამის დარეგისტრირება ნასყიდობის ხელშეკრულების ხარვეზდება, იმიტომ რომ უნდა გაიმიჯნოს თანასაკუთრება იმისათვის რომ მოხდეს შესყიდვა და კიდევ ერთი ნაწილი, რაც შეეხება უძრავ ქონებას. აი აქ არის მნიშვნელოვანი, რომ იქ არის ერთ-ერთი მთავარი პუნქტი, რომელიც განსაზღვრავს ესე ვთქვათ სადაზღვევო პოტენციალს, ეს არის უფლებრივად უნაკლო ქონება პირველ რიგში და თვისობრივად უნაკლო. აქ უნდა გაიმიჯნოს რა იგულისხმება, ერთ შემთხვევაში უფლებრივად უნაკლო რა არის, ეს არის მესამე პირეს არა, აქ კონკრეტულ საგანზე პრეტენზიის უფლება და არც მიმდინარეობს დავა, არ არსებობს რაიმე ხარვეზი, რომელიც კონკრეტული პირის, ასე ვთქვათ, უფლებას დააყენებს ეჭქვეშ, შეიძინოს თუ გაყიდოს ეს უძრავი ქონება. ძალიან ხშირად უგულვაყოფა ხდება ამ პუნქტის, იმიტომ რომ არა ჩახედული პირისთვის არ წარმოადგენს არსებით შემადგენელ ნაწილს მთავარი ხელშეკრულების მუხლები მიაჩნიათ ხოლმე როგორც წესი წერია რას ყიდულობ და წერია რამდენად ყიდულობ. დანარჩენი უკვე როგორც წესი არ ხდება ხოლმე ყურადღების
მიქცევა ყველაზე ძალიან ცუდია რომ თვითონის შაბლონური ხელშეკრულება რომელიც რეესს აქვს საიტზე განთავსებული ძალიან მწირია და მხოლოდ ზედაპირულად მოიცავს ქონების აღწერილობას და ქონების ქონების ღირებულების აღწერილობას. ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ჩემი გადასახედიდან რეესტრი უნდა იყოს სწორედ ის მხარე, რომელიც პირდაპირ და უშუალოდ აუხსნის მხარეებს, რამდენად მნიშვნელოვანია დეტალურად გაեղწეროს, რას ყიდულობთ, რა უფლებით, როგორ და რატო. კი, ნამდვილად ამაში დაგეთანხმები, ის შაბლონური ხელშეკრულება, რომელიც გამოიყენება საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში, ძალიან მწირი ინფორმაციის და მუხლების შემცველია და რეალურად იმედია დავარ დაიწყება მსგავსი ტიპის ხელშეკრულებების ფარგლებში, თორე ძალიან ბევრი პრობლემა იქნება. ფაქტობრივად დეკლარირება იმის, რომ მოხდა გარიგება და ერთმა იყიდა და მეორე გაყიდა, მხოლოდ ეს. ასევე, როგორც ვიცი, რეესტრში მისვლის შემთხვევაში არ მოწმდება სადავოობა, ანუ რამდენად ქონება არის თუ არა სადავო და შესაბამისად კეთილსინდისიერის შემძენი საკითხი შეიძლება ერთ ქვეშ დადგეს თუნდაც რამდენიმე წლის შემდეგ. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ გვიწერია კანონში, რომ რეესტრის ჩაწერების უტყუარობის პრეზუმპცია არსებობს, აქედან გამომდინარე დამატებითი სადავოობის ნაწილი, ანუ ეჭქვეშ არ დგება სადავოობა იმ ქონებისა, რომელსაც მხარე ყიდულობს. მით უმეტეს არ არსებობს დამატებითი მექანიზმები, როგორ შეგვიძლია იქ მისული კეთილსინდისიერი პიროვნება, რომელიც გარკვეული სახსრების დაზოგვის მიზნით არ მიდის იურისტთან, არ მიდის ნოტარიუსთან, მაგალითად, არ ახორციელებს დამატებით მოძიებას ინფორმაციის და სწორედ აი ამ ეტაპზე ხდება ყველაზე დიდი შეცდომის დაშვება, როდესაც ესე ვთქვათ, პირველადი ეკონომიის მიზნით შეიძლება ძალიან დიდი ფინანსური ზარალი მიიღოს მხარემ, იმიტომ რომ იმ წუთას არ გაიღო რაღაც მინიმალური სახსრები, რომელიც მას დაიცავდა შემდეგი რისკებისაგან. პრინციპში ასევე მნიშვნელოვანია ჩვენ ვურჩიოთ და მივაწოდოთ ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში ჩვენს მსმენელს, როდესაც თუ კი ისინი მოახდენენ უძრავი ქონების ნასყიდობის ხელშეკრულების სანოტარო წესით დამოწმებას, მნიშვნელოვანია რომ დაამოწმონ შინაარსი და არა მხოლოდ ხელმოწერა, ვინაიდან დაცულობის გაცილებით მეტი ხარისხია ასეთ შემთხვევაში შინაარსის დამოწმების დროს ერთი ეგზემპლარი რჩება კონკრეტული ნოტარიუსის ბიუროში, იტვირთება შესაბამის ვებგვერდზე და ადვილად გადამოწმებადია, ანუ დაცულია სულ მარტივად რო ვთქვათ თაღლითური სქემებისგან, როდესაც შეიძლება ხელმოწერის ნამდვილობის შემთხვევაში ქუდი ჩაანაცვლოს თაღლითმა და სულ სხვა ხელშეკრულება დაარეგისტრიროს საჯარო რეესტრში შემდგომ. აი, მინდა ჩავამატო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად აი ამ ფორმას იყენებენ მშენებარე კორპუსის გაყიდვისას კომპანიები, როდესაც ხდება ხელმოწერის დადასტურება და არა ნასყიდობის ხელშეკრულების სტანდარტულად გაფორმება, რაც შეცდომაში შეყავს პოტენციური მყიდველი ის მოდის ხელშეკრულებით, რომელიც ვითომ დამოწმებულია ნოტარიულად, ანუ მას გონია, რომ მან სტანდარტული ნასყიდობის ხელშეკრულება გააფორმა ნოტარიუსთან, რეალურად მან უბრალოდ დაამოწმა ხელმოწერა ნოტარიუსთან. რაც შესაბამისად განსხვავებული, აბსოლუტურად განსხვავებული ფორმა არის ხელშეკრულების არსობრივად შესაძლებელია მისთვის ახსაქმელად მან გააფორმა ნასყიდობის ხელშეკრულება, მაგრამ როგორც შემდეგი რეაგირების მექანიზმების კუთხით, ასევე დაცულობის კუთხით, ეს არის ორი სხვადასხვა ხელშეკრულება. ნოტარიულად გაფორმებული ხელშეკრულება გულისხმობს ყველა რისკ ფაქტორების შესაძლებლობას, იმიტომ რომ მოწმდება რამდენად არსებობს უძრავი ქონება, არსებობს თუ არა უფლებრივად უნაკლუად თუ არა თუნდაც რეესტრის ფარგლებში მაინც არსებობს თუ არა რაიმე შეზღუდვები ამ ქონებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როგორც წესი სამწუხაროდ ხელმოწერის დადასტურების შემდეგ არ ხდება მისი რეესტრში რეგისტრირება. ეს უბრალოდ არის შიდა დოკუმენტი, რომელიც მშენებელსა და მობინადრეს შორის ფორმდება. და ყველაზე რთული არის ამ ხელშეკრულების ფარგლებში დავა, როდესაც არ აშენდება კონკრეტული უძრავი ქონება და მხარეს ფაქტობრივად საკუთარი ხელით აქვს ნათქვამი საკუთარ შეძლებებზე უარი. ამიტომ ძალიან დიდი თხოვნა მექნება გაითვალისწინონ, რომ ხელმოწერის დამოწმება ერთი სამართლებრივი ფორმაა და ხელშეკრულების გაფორმა ნოტარიუსთან მეორე სამართლებრივი ფორმაა. პრინციპში სხვა კატეგორიის, სხვა ტიპის ხელშეკრულებებსაც რომ შევეხოთ, ძალიან ხშირად არის ხოლმე აღრევა სესხისა და კრედიტის ხელშეკრულებებს შორის. რა განსხვავება ამ ხელშეკრულებებს შორის, რომ ავუხსნათ მსმენელს და რომელი რა შემთხვევაში ფორმდება? მანამდე მინდა ერთი განმარტებაც გავაკეთო. ბოლოს არსებული რეგულაციებიდან გამომდინარე, ვინაიდან გარკვეულ შეზღუდვებზეა საუბარი, ასე ვთქვათ, ხესხის გადაცემის კუთხით, კერძო იპოთეკარების კუთხით, ძალიან ბევრმა დაიწყო არაგონიურული, ასე ვთქვათ, მოქმედებების განხორციელება, სუბუქად მინდა ძალიან ვთქვა და კორექტულად, როდესაც ხდება ზეპირსიტყვიერი შეთანხმების საფუძველზე ხესხის გადაცემა და აღება. ეს როგორც ერთი მხარისთვის არის რისკის შემცველი, ასევე მეორე მხარისთვის არის. მე მესმის, რომ ის შეზღუდვები რაოდენობასთან დაკავშირებით, რომელიც
იგულისხმება ის ასე ვთქვათ რეგულაციები რომელიც იგულისხმება გარკვეულწლიან პირობას ქმნის იმისათვის რომ მაქსიმალურად ფარულად მოხდეს მხარეთა ფიზიკურ პირთა შორის ურთიერთობა ფინანსური სახსრების გაცემისას მაგრამ მინდა მიმართო ამ შემთხვევაში პირველ რიგში ზარალდება სისხლის გამცემი პირი, იმიტომ რომ მას სჭირდება წერილობით დადასტურება იმისა, რომ მას სისხლი გასცა, თუმცა ასევე ზარალდება სისხლის თანხის მიმღები პირი, იმიტომ რომ არსებობს ასე ვთქვათ შეცდომაში არიან შეყვანილები, იქიდან გამომდინარე რომ მე ხელი არ მომიწერია შესაბამისად ვალდებულება არ აქვს. ესეც არ არის მთლად სწორი ფორმა, იმიტომ რომ სამწუხარო რეალობა არის იქიდან კოლექტორული კომპანიები, რომელიც მოქმედებენ არასამართლებრივი ფორმებიდან გამომდინარე, მათთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს წერილობითი ფორმა სისხლი არსებობს თუ არა, შემკვეთის ინტერესებს ისინი ყველა შემთხვევაში ახორციელებენ. და როგორც ისე ახორციელებენ არაკანონიერი და სამართლებრივი ფორმებით, არამედ ვთქვათ შანტაჟით, მუქარით და პრინციპში ეს არის ის ერთ-ერთი მოსალოდნელი შედეგი, რომლებსაც პირადად მეც და შენც ვაანონსებდით, როდესაც ცვლილებები სამოქალაქო კოდექსში რაც იქნა შეტანილი, რა თქმა უნდა, ცვლილებებს აქვს ბევრი დადებითი ნიუანსი და ძალიან კარგიც, მაგრამ ასევე გარკვეული ნიუანსები იყო, რომელიც ამ შედეგამდე გაგვიყვანდა, ანუ ამოღებ სესხებთან დაკავშირებით ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარს გააჩენდა, რაც სამწუხაროდ მეც მხდება ხოლმე კონსულტაციების დროს შემთხვევები, როდესაც მსგავს შემთხვევებზე მიყვებიან. აქ არის ყველაზე რთული ის არის, რომ ასეთი შემთხვევების დროს არც ერთი სფერო არ არის პიროვნების დაცული, არც პირადი დაოჯახური გარემო, არც მისი პირადი მონაცემების დაცულობის კუთხით, იმიტომ რომ ხდება გარშემო ახლობლებისთვის ინფორმაციის მიცემა, რომ მას ჩემი თანხა აქვს და ამდენი აქვს და მოსაცემი და სამსახურში და ასე შემდეგ. პრინციპში სესხის მიმღებისთვის ასევე გარკვეული რისკ ფაქტორია ზეპირის შეთანხმების გაფორმება, ვინაიდან ვადას ვერ ადგენს, ანუ რა ვადით ქონდა ნასესხები თანხა, ამას ვერ ადგენს. გადახდილი თანხის რაოდენობას ვერ ადასტურებს. ანუ ორი რისკია, მოთხოვნის უფლება წარმოიშვა თუ არა გარკვეული ვადის შემდეგ, ანუ ვადა არ ფიქსირდება, შესაბამისად, რა ვადამდე ქონდა მას ამ თანხის გადახდის ვალდებულება ვერ ადასტურებს, ამას გარდა თუ რაღაც ნაწილი გადაიხადა, იმას ვერ ადასტურებს, შესაბამისად, აბსოლუტურად დაუცველია. იმიტომ რომ მე სპეციალურად გავუსვი აი ამ ნაწილს ხაზი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სესხის მიმღები ზეპირი გარიგების დროს გრძნობს თავს შვიდად და ფიქრობს, რომ მე ხელი არაფერს მომიწერია, შესაბამისად არანაირი ვალდებულება არ მაქვს. რაც ყველაზე მყიფე და ყველაზე მოწყვლად ხდის მას ამ ურთიერთობაში. ამიტომ როგორც არ უნდა იყოს ხელშეკრულება ცუდით რომ იყოს ჯობია გაფორმდეს, ვიდრე არ გაფორმდეს, იმიტომ რომ ის არის დასტური იმისა, რომ ეს შეთანხმება შედგა, რა ვადები არსებობს და რა რისკები არსებობს ამ ურთიერთობაში. თუმცა წერილობითი ფორმით ხელშეკრულების გაფორმების შემთხვევაში ვურჩიოთ მსმენელს, რომ უმჯობესია ეს ხელშეკრულება ჯერ გაიარონ იურისტთან, ის ყველა მუხლი და პირობა, რომელიც მათთვის არასასურველია, ან ასე ვთქვათ, არათანაბარ მდგომარეობაში აყენებს მეორე მხარესთან, გამსესხებელ მხარესთან და ის რისკები, რა შეიძლება მოყვეს ხელშეკრულების დარღვევას, იცოდნენ წინასწარ, რომ მოლოდინი ჰქონდეთ სწორი და რაც შეიძლება ნაკლები ზიანი დადგეს მათთვის გარკვეული პერიოდის შემდგომ. კიდევ ერთი რაც მინდოდა პრაქტიკიდან გამომდინარე მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს არის ეგრეთ წოდებული გირავნობის ხელშეკრულება, რომელიც ფაქტობრივად სამართლებრივად არ არსებობს, ანუ ეს ხდება იპოთეკის ხელშეკრულებაზეა საუბარი, უბინის სარგებლობის უფლებით, როდესაც იღებენ. აღქმა არის არასწორი. ასე ვთქვათ, გავრცელებული ფორმა, ურთიერთობის გავრცელებული ფორმა, რომელიც არასწორად არის აღქმული და მისი სამართლებრივი შედეგებიც არის არასწორად აღქმული, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს არის იპოთეკის ხელშეკრულება, ან ხდება ხოლმე ბოლო პერიოდის ტენდენცია არის ყიდვა გამოსყიდვის უფლებით გაფორმება. ერთი შემთხვევაც სარისკოა და მეორე შემთხვევაც სარისკოა, განსაკუთრებით თუ ხაზს გაუსვამთ, რომ მოხდება შაბლონური ხელშეკრულებით ამ ურთიერთობის დარეგულირება და არა კონკრეტულ იურისტთან, იმიტომ რომ რა განსხვავება იურისტის შედგენილ, კიდევ ერთხელ ამბობ, ის ერგება თქვენ სიტუაციას, ის ერგება იმ რისკებს, რომელიც თქვენ გაქვთ, იმ ვადებს, იმ შესაძლებლობებს, იმ მექანიზმებს, რომელიც თუ დაარღვიეთ, როგორ შეიძლება ამ დარღვევიდან გამოვიდეთ ისე, რომ ორივე მხარე იყოს მოგებული, როგორ შეიძლება დავარეგულიროთ ფაქტობრივად, ის შეიცავს მედიაციურ ნაწილსაც, ანუ მხარეთა მორიგების შესაძლებლობის ნაწილსაც, იმიტომ რომ უნდა არსებობდეს წინასწარ გათვლილი, სანამ ორივე მხარე კარგ ხასიათზეა, მარტივად რო ვთქვა და მეკასაგებენაზე, სანამ უხარიათ ერთმანეთს, სანამ ერთმანეთთან დობა არსებობს და სანამ ეს ურთიერთობა არ არის გადასული კონფლიქტურ ნაწილში, უფრო მარტივია მოვრიგდეთ და შევთანხმდეთ
სადაო სიტუაციის არსებობის შემთხვევაში ურთიერთობის დარეგულირების მუხლებზე, ვიდრე შემდეგ, როცა უკვე პრობლემა წარმოიშვა და მხარებს უკვე აგრესია აქვს ერთმანეთის მიმართ. ანუ სხვა რომ არაფერი, თუნდაც ეს ნაწილი ხდის, ესე ვთქვათ, საპრობლემოს ამ ურთიერთობას თუ გათვლილი არა აქვს ეს ურთიერთობა წინასწარ. და კრედიტის ხელშეკრულებაც რო აუხსნათ, ანუ რა განსხვავებებია თვითონ სესხისა და კრედიტის ხელშეკრულების შორის? როგორც წესი, კიდევ ერთხელ მინდა გამომარტო, რომ კრედიტის ხელშეკრულება ეს არის სასყიდლიანი, ესე ვთქვათ, თანხის მიღების სასყიდლიანი პირობით თანხის მიღება. მე მინდა საბანკო დაწესებულებებთან ფორმდება. მე მინდა გავმიჩნო აქ, რომ ეს არის კრედიტის შესაძლებლობა ადრე იყო არასწორად აღქმული, ეს არის მიკროსაფინანსოების კუთხით და არის საბანკო სექტორის კუთხით. ბოლო პერიოდიდან გამომდინარე, საბანკო სექტორის კუთხით არის კრედიტთან ურთიერთობა ექნება საბანკო სექტორში მხარეს. ძალიან მინდა რომ მოხდეს კაფიოდ გამიჯნო, რომ კრედიტი არ არის ყველა თანხა, რომელსაც ცეცხლად დაიღება. კრედიტი არის კონკრეტულ საბანკო დაწესებულებაში აღებული სარგებლიანი სესხი, რომელიც რეგულირდება შესაბამისი სათანადო მუხლებით და პუნქტებით. სესხის შემთხვევაში ნაკლებად დაცულობა არსებობს, იმიტომ რომ ეს არის უფრო მეტად ანუ შესაძლებელი იყოს ფიზიკური პირით სესხის დროს, შესაძლებელი იყოს იურიდიული პირით, შესაძლებელია იყოს პირთა გაერთიანება, რომელიც გასცემს ამ სესხს. კრედიტის შემთხვევაში ეს საბანკო დაწესებულება, რომელიც ექცევა გარკვეული რეგულაციების ქვეშ, რომელსაც არსებობს დაცულობის სხვა მექანიზმი, არსებობს საპროცენტო განაკვეთის ზღვარის დაცულობის მექანიზმი და გაცილებით მეტი არის პირთა ურთიერთობის, ასე ვთქვათ, შემდეგი სადაო ურთიერთობის მარეგულირებელი მუხლების რაოდენობა თვითონ კონკრეტულ ხელშეკრულებაში. თუმცა დამეთანხმები ალბათ საბანკო კრედიტის ხელშეკრულებები ძირითადად გაჯერებულია ყველა იმ შესაძლებლობით, რომელიც კრედიტორის სასარგებლოდ შეიძლება იქნას გამოყენებული. თავისთავად, უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა, აქაც მინდა ხაზი გავუსვა, რომ გთხოვთ, წაიკითხეთ ხელშეკრულებას, სანამ ხელს მოვაწერთ. ეს როგორც მინიმუმ უკვე პირველ ნაწილს პრობლემისას მოხსნის, როცა თქვენ არ იცით რაზე აწერთ ხელს, იმიტომ რომ ვინაიდან ბანკი არის დომინანტი ამ ურთიერთობაში, პიროვნება სჭირდება თანხა, ის თანხდება ყველაფერზე, არც კითხულობს და აწერს ხელს. ეს პრობლემას ქმნის თავშივე, იმიტომ რომ არ იცის რა ვალდებულებაზე მოაწერა ხელი. ანუ არ იცის რისგან უნდა დაიცვას თავით და რაზე არ უნდა გააკეთოს რეაქცია, როგორი რეაქცია უნდა ქონდეს თუ რაღაცა ვადების დროს ხდება მისი პირობების შეცვლა, ანუ პირადად მას შეეცვალა გარკვეული პირობები და რა მექანიზმები არსებობს, რომ გაპრობლემების გარეშე ამოვიდეს ამ პრობლემიდან. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წაიკითხეთ. თუნდაც მესმის, რომ საბანკო ურთიერთობაში ძალიან დიდ გავლენას თქვენ პიროვნება ვერ მოახდენს იმ ხელშეკრულებაზე, რომელსაც გააფორმებთ, უბრალოდ მთავარია რომ ინფორმირებული იყოთ იმაზე, რაზე მოვაწერეთ ხელი. ასევე თემატურად რო გავაგრძელოთ, ხშირად არ ესმით მოქალაქეებს თავდებობის არსი და ის პასუხისგებლობა თუ რაც მოყვება თავდებობის ხელშეკრულებას. და გავმიჯნოთ თან ერთმანეთსგან თავდებობისა და სოლიდარული თავდებობის ხელშეკრულება, ეს უკანასკნელი, რომელიც აბსოლუტურად, ანუ რეალურად გამოიყენება, იმიტომ რომ თავდებობის ხელშეკრულება ბოლოს როდის შეგვხვდა პრაქტიკაში, ძირითადად ფორმდება სოლიდარული თავდებობის ხელშეკრულება. თუმცა რადიო კომერსანტის ეთერში ისევ რეკლამის დროა და დავბრუნდეთ თავდებობებზე სასაუბროთ. ადვოკატის საათი, მარიკა არევაძესთან ერთად. რეკლამა რადიო კომერსანტზე. თქვენ იშოპინგეთ, ხოლო ავტომობილს ჩვენ გაგირეცხავთ. Wash and Drive ქავთარაძის ნომერ 1-ში, გუდვილის საბურთალოს ეზოში. ვიდრე თქვენ შოპინგობთ, ჩვენ გაგირეცხავთ ავტომობილს უმაღლესი ხარისხის რუსული წარმოების ხსნარებით და შამპუნით. Wash and Drive 24 საათიანი მომსახურება, ცვილით გაბრიალება და საბურავის წნევის შემოწმება დამატება. თქვენ იშოპინგეთ, ხოლო ავტომობილს ჩვენ გაგირეცხავთ. იცით თუ არა რომ გაზეთი Financial საქართველოში მოქმედ 600-ზე მეტ კომპანიას მიეწოდება. ის უბასოდ ვრცელდება წამყვან ბანკებში, ყველა პრემიუმ სასტუმროში და ბიზნეს სკოლაში. ბიზნეს და ინგლისურ ენოვან გამოცემებს შორის Financial-ს უმსხვილესი დისტრიბუციის ქსელი აქვს. Financial საქართველოს ყველაზე მდიდარი აუდიტორია. რეკლამა Financial-ში 252 275. რეკლამა რადიო კომერსანტზე. რადიო კომერსანტის და შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის ერთობლივი რუბრიკა თბილისის გზები. გაიგე რომელ უბნებშია გადატვირთული საავტომობილო მოძრაობა ყველაზე მეტად. რუბრიკა თბილისის გზები კომერსანტზე. FM 95.5. ადვოკატის საათი, მარიკა არევაძესთან ერთად.
პრინციპში, როგორც რეკლამაზე გასვლამდე ვისაუბრეთ, მნიშვნელოვანია საზოგადოებამ იცოდეს თავდებობის ხელშეკრულების რისკები და ის პასუხისგებლობა თუ რა პასუხისგებლობაც მოყვება თავდებობის ხელშეკრულებას. ხშირად მსმენია ხოლმე, რომ ადამიანები ერთმანეთს ეუბნებიან, რომ აი ბანკში ვართ მისასვლელი, ხელი გაქვს მოსაწერი, პირადობით უნდა მოხვიდე და იმის იქით მე გადავიხდი ამ თანხას, მაგრამ არ იციან რეალურად რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ კი ეს კრედიტი გაპრობლემდება და ასე ვთქვათ, პასუხისგებლობის რა ნაწილში არიან ისინი ასევე წარმოდგენილნი შემდგომ. რო ავუხსნათ რა არის თავდებობის ხელშეკრულება, სოლიდარული თავდებობის ხელშეკრულება და რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ ასე ვთქვათ, ადამიანი აცნობიერებდეს, რომ სესხზე, რომელსაც იღებს ძირითადი მსესხებელი თუ კრედიტზე, პრაქტიკულად იგივე მოცულობის პასუხისგებლობა აკისრია თავდებსაც. პირველ რიგში თავდებობა თავისთავად ეს არის პირი არის გარანტი იმისა, რომ კონკრეტული პირი შეასრულებს რაღაც ვალდებულებას. თუ ვერ შეასრულებს, ის დგება პირადად გარანტად, რომ მოხდება გარკვეული ვალდებულებების ანაზღაურება. განსხვავება რაშია თავდებობასა და სოლიდარული თავდებობის შორის? თავდებობის შემთხვევაში მხარეს პირ შეიძლება მოეთხოვოს ვალდებულების შესრულება მხოლოდ იმას შემდეგ, რაც მოხდება მთავარი კრედიტორისგან და ვერ ამოღება ან მის მიმართ აყენება მოთხოვნის, სოლიდარული შემთხვევაში თანაბრად მნიშვნელოვნად მოვალედ და ვალდებულად ითვლება პირი, რომ გადაიხადოს კონკრეტული პირის მიმართ არსებული ვალდებულება. ხო, ამ შემთხვევაში საუბარი არის, რომ კრედიტორს შეუძლია სასამართლოს მიმართოს მთავარი სესხებლის შეწუხების გარეშე მარტივად რო თქვა სოლიდარული თავდებობის მქონე პირისგან მოითხოვოს ვალდებულების შესრულება. თუ ის მიხვდება, რომ მთავარი მოვალე ვერ შეასრულებს ამა თუ იმ ვალდებულებას მისი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე. ანუ ფაქტობრივად შეხარ ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი აი ამ სასესხო ურთიერთობების. ძალიან ცუდია, რომ აი ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე, რომ აი მეგობარი, კოლეგა, ნათესავი, მეზობელი, რომელსაც ხათრის ვერ გაუტეხე და ხელი მოუწერე, არ ხდება აღქმა რა ვალდებულებაზე ვაწერთ ხელს. ძალიან ხშირია, სწორად აღნიშნე, რომ ძალიან ბოლო პერიოდი ფაქტობრივად 80% მოდის სოლიდარულ თავდებობაზე. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ხარ პასუხისგებელი სრული მოცულობით, თანაბრად მნიშვნელოვნად მთავარი მევალისა. ამიტომ სწორად უნდა აღიქვას რას ვაწერთ ხელს და რატო ვაწერთ ხელს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ პირს უდასტურებს საკუთარ ვალდებულებას ბანკის მიმართ. ამ შემთხვევაში პირს უდასტურებს, რომ მასთან ერთად თანაბრად მნიშვნელოვნად სრული პასუხისგებლობით ვიზიარებს მის ვალდებულებას. ანუ ეს არის გასამიჯნე ერთ-ერთი მთავარი. ხელშეკრულების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობა არის დავის გადაწყვეტის მექანიზმი. რო ავუხსნათ მსმენელს, რა მექანიზმები არსებობს ზოგადად და რომელი ჯობია ხელშეკრულებაში, რა თქმა უნდა, ოქროს რეცეპტი არ არსებობს, ესეთი ვინაიდან გააჩნია კონკრეტულ გარემოებას, პირთა წრეს, კონტრაგენტებს და ამის მიხედვით დგება შემდგომ პირობები, თუმცა უფრო მეტად რომელი არის გამოყენება. ამ ნაწილამდე თუ მივედით და აი ამ პუნქტს თუ განვიხილავთ, ესე გვაქვს ბედნიერება, რომ ხარება მიმართეს იურისტს. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში, როგორც ეს სტანდარტული მუხლი არსებობს, საქართველოს კანონმდებლობით და დასრულდა ამაზე დავა, როგორ ხდება დავის მოგვარება. მაგრამ თუ არის საუბარი რეალურად როგორ უნდა მოხდეს დავის მოგვარება, ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი რაც მინდა გაღვნიშნო, რომ როგორც სამართლებრივად, როგორც სადავ და როგორ დაუდეს უნდა იქნეს აღქმული, ასევე უნდა იქნეს აღქმული გვაქვს თუ არა გარდამავალი პერიოდი, როდესაც დავის წარმოშობა სასამართლოს მიმართვის ვადებში რაიმე სახის მექანიზმები გათვლილი გვაქვს თუ არა მხარეებს შორის. იმიტომ რომ შესაძლებელი იყოს მედიაციის შესაძლებლობა, შესაძლებელია არსებობდეს შიდა მედიაცია, კონკრეტულ ორგანიზაციას ყავდეს ჯგუფი, რომელიც მუშაობს დავის ალტერნატიული მოგვარების მეთოდებზე, არასასამართლო მედიაციის კუთხით, არამედ შიდა მედიაცია ძალიან ბევრი კომპანია იყენებს ასეთ შესაძლებლობას, თუმცა მე მივესალმებ სასამართლო მედიაციას, იმიტომ რომ ჯერთის ახალი არის საქართველოსთვის, თუმცა ყველაზე უმტკივნეულოა, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ის ფორმა, რომელიც მედიაციის არს აღნიშნავს, ეს არის ფორთოხალი და ის საქმე, რომელიც კონკრეტულ ფორთოხალის არსის აღქმას ექვემდებარება, ანუ შესაძლებელია სტანდარტული დავის შემთხვევაში მსმენელისთვის განმარტავ, ჩვენ შეიძლება ვიდეოთ მხოლოდ ფორთოხლის ნაწილებად განაწილების კუთხით, ხოლო მედიაცია გულისხმობს კონკრეტული პირის კონკრეტული ინტერესის დაკმაყოფილებას და ფორთოხალი შეიძლება იყოს გაყოფილი კანსა და შიგ-თავს შორის. ამიტომ მედიაციის ნაწილი ერთ-ერთი საშუალება არის, როგორც შიდა, ასევე სასამართლო მედიაციის, რომელსაც მოხდეს დავის ასე ვთქვათ გადაწყვეტა, თუმცა მე მინდა გავმიჯნო, რომ დავა რო არ წარმოიშვა ძალიან ხშირად და ძალიან
ძალიან სწორია მიმართოთ როგორც კი პრობლემა წარმოიქმნება პირს და ვერ იხდის კრედიტორის წინაშე. შეეცვალა გარემოება, შეეცვალა რაღაც სიტუაციის შესაძლებლობები მისი, მან მოახდინოს პირველადად რეაგირება დაუკავშირდეს ბანკს და მოითხოვოს რესტრუქტურიზაცია ან სესხის პირობების გადახედვა. ეს უკვე წარმოშობს იმ სიტუაციას, როცა შეიძლება არ მივიდეთ სადაო საკითხამდე. როცა ბანკსა და კლიენტს შორის მოხდეს დავის შექმნილი სიტუაციის დარეგულირება, ისე რომ პრობლემა არ გახდეს ამ ხელშეკრულების შეუსრულებობიდან გამომდინარე. თუმცა დავის მუხლები ასევე ეხება მომსახურების ხელშეკრულებას, მიწოდების ხელშეკრულებას, ნასყიდობის ხელშეკრულებას და ასე შემდგომ. და შესაძლებელია ხელშეკრულებაში გაიწეროს როგორც არბიტრაჟთან დაკავშირებული საკითხები. არბიტრაჟი შეგნებულად არ შევეხე, იმიტომ რომ ეს მეტწილად იურიდიული პირები იყენებენ ხოლმე და არა ფიზიკური პირები და იურიდიულ პირებს აქვს ფუფუნება ყავდეთ იურისტი და ეს კონკრეტული ნაწილი კარგად ხდება ხოლმე გათვლა იმის მიხედვით რა ინტერესებია. არბიტრაჟის პლუსი ის არის, რომ უფრო სწრაფია, ვიდრე სტანდარტულ სასამართლო წარმოება და შესაძლებელია უფრო მარტივად მოხდეს აი ამ დავის ვადებში პირველ რიგში, რაც ბიზნესის შემთხვევაში ყველაზე მთავარი რესურსია ვადები და აქედან გამომდინარე არბიტრაჟი უფრო სწრაფი შესაძლებლობა არის. არბიტრაჟს შეგნებულად არ შევეხე, იმიტომ რომ ჩვენ ამ ეტაპზე მინდა ინფორმაცია მივაწოდოთ ფიზიკურ პირებს, რომელიც ან არ ვერ ახერხებენ იურისტთან მიმართვას და არ აღიქვამენ სრულად იმ პრობლემას, რასაც ქვია სწორი ხელშეკრულების შექმნის აუცილებლობა. მე მინდა ხაზი გავუსვა კიდევ ერთი შესაძლებლობას ხელშეკრულების, ეს არის საქორწინო ხელშეკრულება, რომელიც სამწუხაროდ პოპულარულია. ყველაზე იშვიათი გამოყენების არის საქართველოში. შესაძლებელია იქიდან გამომდინარე, რომ ერთხელ ინფორმაცია არ არსებობს, მეორე იქიდან გამომდინარე, რომ მეტწილ საკითხებს საქართველოში არსებული საქორწინო ხელშეკრულება ვერ შეეხება. ამიტომ გარკვეული შეზღუდვიდან გამომდინარე, რომელიც ეხება მისი გავრცელების შესაძლებლობებს, ქმნის იმ წინაპირობას, რომ დაინტერესება მის მიმართ შედარებით არ არსებობს. ნაკლებად არსებობს, ნაკლებად გავრცელებულია, სწორედ ჩამოვაყალიბო, უფრო მეტად ხდება თუ შერეული ქორწინებებია და ქართველი და უცხოელ შორის ხდება, უძრავი ქონების დაცვის მიზნით და გარკვეული შემდეგი რეაგირებების, ასე ვთქვათ, პრევენციის მიზნით ხდება ხელშეკრულების გაფორმა. თუმცა მე მოგიწოდებთ იმისათვის, რომ შეგაიმარტივოთ ურთიერთობები განქორწინების დროს და თუ გადავხედავთ საქართველოში არსებულ განქორწინების სტატისტიკას, ეს საკმაოდ პოპულარული ხელშეკრულება უნდა იყოს წესით, იმიტომ რომ ძალიან დიდია პროცენტულობა განქორწინების საქართველოში, იმ დავების, რომელიც ეხება კონკრეტულად განქორწინების საკითხებს, ალბათ სასამართლო გადაწყვეტილებაც არ იქნებოდა ესეთი, რომ იყოს წინასწარ განსაზღვრული სახელშეკრულება ურთიერთობებში, განქორწინების შემთხვევაში მხარეთა ურთიერთობები და ვალდებულებები. მე მოგიწოდებთ 21 საუკუნეში ალბათ რომანტიზმის დრო არ არის, ჯობია ცივი გონებით რაღაც ნაწილი ხელშეკრულების გაფორმება რომანტიზმის პარალელურად პრინციპში. ნუ ეხლა ალბათ ან რომანტიზმი უნდა იყოს პრაგმატული რომანტიზმი, მაშინ არა ისეთი, რომელიც ყველა საზღვრებს და შესაძლებლობებს უარყოფს, რომანტიზმი უნდა იყოს გონივრულ ჩარჩოებში, იმიტომ რომ დღეს გვაძლევს შესაძლებლობას კანონმდებლობაც, იმიტომ რომ როგორც წესი გამოვედით იმ დროდან, როდესაც ხდებოდა არასრულწლოვანების, თუნდაც უმწიფარი შედარებით უმწიფარი, ისე ვთქვათ, ასაკში ქორწინების გაფორმება უკვე დასრულებული ადამიანები როცა ხვდებიან საქორწინებო ურთიერთობებში, ჯობია გაითვლები მოხდეს და გაითვალოს ყველა შესაძლებლობა, რომელიც შეიძლება განქორწინების შემთხვევაში ჰქონდეთ ორივე მხარეს. პრინციპში საქორწინო ხელშეკრულებებთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო კვლევა გამოაქვეყნა ახლა არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატებმა და შეიძლება უშუალოდ საქორწინო ხელშეკრულებასთან დაკავშირებით დავგეგმოთ ერთი გადაცემა, სადაც მოვიწვევთ მათ და მათ ასე ვთქვათ კვლევის შედეგებსაც ვნახავთ, რამდენი ხელშეკრულებაა გაფორმებული, რა შედეგები გვაქვს ამ მიმართულებით. რეკომენდაციებით შეიძლება გავცეთ, იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან მომწონს უცხოეთში არსებული პრაქტიკა, სადაც ძალიან ბევრი ისეთი დეტალი შეიძლება გაიწეროს საქორწინო ხელშეკრულებაში, რომელიც ფაქტობრივად გამორიცხავს შემდეგ სადაო ნაწილს განქორწინების შემთხვევაში და ჩვენი კანონმდებლები თუ გაითვალისწინებენ უცხოეთში არსებულ პრაქტიკას და უფრო ფართოვებენ იმ წრეს, რა საკითხი შეიძლება შევეხოთ საქორწინო ხელშეკრულებაში, ალბათ უფრო იქნებოდა გავრცელების კუთხითაც უფრო პოპულარული გახდებოდა ეს ხელშეკრულება და მომხმარებლის კუთხითაც უფრო საინტერესო იქნებოდა მისი გაფორმება, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ქონებრივ ნაწილს ვეხებით და ძალიან მცირე ნაწილს ვეხებით ფაქტობრივად თუმცა ქონებრივი დავა ყველაზე რთული დავაა ხოლმე განქორწინების დროს საოჯახო საქმეებში. თუმცა ქვეყანებში სადაც არსებობს ყველაზე დიდი პროცენტულობა, ასე თქვა, უძრავი ქონების დაკარგული მოსახლეობისა და სადაც იპოთეკური სასხებით და დაზარალებულების რაოდენობა ამ დონეზე დიდია, ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული უნდა იყოს უძრავი ქონების საკითხი და ალბათ მნიშვნელოვანი იქნება გაითვალისწინოთ თავიდანვე
უძრავი ქონების გაყოფის თუნდაც ნაწილი საქორწინო ხელშეკრულებაში. მადლობა ანა, სტუმრობისთვის. იმედი მაქვს მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაცია მივაწოდეთ დღევანდელი გადაცემით ჩვენს მსმენელს. შევეცადეთ დაგვენახებინა თქვენთვის თუ რამდენად მნიშვნელოვანია სწორად შედგენილი ხელშეკრულება, რომელიც კონკრეტულად თქვენს ნებაზე, თქვენს ინტერესზე არის მორგებული კონკრეტულ შემთხვევაში და როდესაც სწორად არის გათვლილი ყველა ის რისკი, რომელიც შეიძლება თან სდევდეს ხელშეკრულების შემდგომ გაპრობლემებულ დავებს. თუ შეიძლება ერთ დავამატებ, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრია პრაქტიკა ბოლო დროს ორენოვანი ხელშეკრულების გაფორმების ისევ შაბლონურების გამოყენების კუთხით. ძალიან მინდა გამიჯნოთ და ხაზი გაუსვათ, ვინც იურისტის გარეშე ახორციელებთ ხელშეკრულების გაფორმებას, რომელ ენაზე არსებულ ხელშეკრულებას ენიჭება უპირატესობა დავის წარმოსების შემთხვევაში, იმიტომ რომ სამწუხარო რეალობიდან გამომდინარე თარჯიმნის მიერ გაკეთებული ხელშეკრულება ძალიან ხშირად არასახავს სამართლებრივად სწორად იმ მუხლებს, რომელიც გათვლილია ჩვენი მომხმარებლისთვის ქართულ ენაზე. მან ქართულად აღიქვა ხელშეკრულება და დათანხმდა ქართულ ხელშეკრულების პირობებს და ან თარჯიმნის, ან შეგნებული თუ შეუგნებელი შეცდომიდან გამომდინარე, შესაძლებელია უცხოენოვან ვერსიაში გარკვეული ცვლილებები არსებობდეს. ამიტომ ხელშეკრულების გაფორმებისას თუ ორენოვან ხელშეკრულებას აფორმებთ, აუცილებლად გაითვალისწინეთ და მოახდინეთ განმარტება დავის წარმოშობის შემთხვევაში, რომელ ეგზემპლარს ენიჭება უპირატესობა. ეს იქნება ერთ-ერთი რჩევა ჩვენი ბოლოს. მნიშვნელოვანი რჩევა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მიუახლოვდა. შევხვდებით ისევ რადიო კომერსანტის ეთერში მომავალ ოთხშაბათს.